ამოგესალმებით ხალხო, მოგესალმებით. მინდა გითხრათ, რომ ბატონო ვალერი გელბახიანი გახლავთ ჩვენი სტუმარი და გულწრფელად გეუბნები ვალერი წუხლი. შემზარავ საუბარს უსმენდი მთავარ არსზე, აი ეს მეგრელი ბიჭი რომ არ ვიცი, იცი, აი ხა მე მახსოვს რომ აი შენ ჯერ კიდევ 91-12 წლებში წერდი პოლიციის შესახებ კანონს. ცი შეხება გაქვს და აი ის ტიპი აშკარად, იცი, აი ის ყოფილა, ეს სპეცნაზელი ყოფილა. აი ამ სპეცნაზელებს რატომ აქვთ ესე, აი არ ვიცი, ან ფსიქიური შემოწმებები ჩაუტარან პერიოდულად, ან რაღაცა, აი სასტიკი მკვლელობა გაუგებარია, იცი, აი რა, მე არ ვიცი ახლა ეგ რაღაცა ვითომ მანქანაში ჩაჯდნენ და მოპარვა უნდოდა, რომ მოპარვა, გამოეძახათ პოლიციაი თვითონ, აი სამართალს თვითონ რატო წყიტავენ? ეს არ არის პირველი შემთხვევა, იცი, და აი ვალერი, აი რა ვიცი, ამ თემაზეც მინდოდა მესაუბრა სხვა შორის, ახლა დღესაც დაიწყეს საუბარი ამ ნამინირებულ პირადობის მოწმობებზე. ნუ არჩევნების წელი არის და ცოტა გაუგებარი არის ეს საკონსტიტუციო სასამართლოსის ხელზე დაიხვის და აშკარად სერიოზული ეჭვი გაჩნდება, რომ გაყალბება საპირებენ. მე ზღვაჭი ძალიან მინდოდა შენთან მესაუბრა, აი ამ ახლა დღეს რუსულ არხებს უყურებდი და ჩვენ ხეირი გვექნება და უფრო გამყარდებითო ახლო აღმოსავლეთშიო. ეს რუსებიც არაადეკვატურები არიან, როგორც ჩანს, მართ აღარ იქნება ომი ამ ირანსა და იმაშველ და ჩვენს გარშემო ძალიან ბევრი რაღაცა ხდება გარეთაც შიგნითაც. დღეს ახლა იმ კაკულიამ გამაოგნებელი რაღაცა თქვა, როგორ ну, ზი რუსებს არ უნდათო ეს ისავანაკლია. მე ვფიქრობ, რომ არასერიოზული განცხადება. ვინ კითხავს რუსეთს? არ არის რა მასე. რუსეთის საზღვართან არის ესტონეთი ეგერ. 1,200,000-დან 400,000 რუსი ცხოვრობს, მაგრამ აპორტებს ამუშავებს როგორც თვითონა პირდაპირ დადიან ფინეთში. მე არაფიქრობ, რომ ახლა რუსების დომაზე ან საფრთხე არისო რუსეთისთვისო და ამიტომ მოდი ამ თემებზე ერთად გავაანალიზოთ რა ხდება და როგორ ხდება. მე პირველად თავად ახალწევს ამწევს თქვენს ეთერში და არ მიმილოცნია საქართველოს. მოულოცე ბატონო, მოულოცეთ. არც ახალი წელი და არჩევა და ეხლა ვსარგებლობ შემთხვევით და ულოცავ შობას გასულ ახალწელს და მომავალს კიდე ძველი თარიღით, უფრო ქართველები ტრადიციულად ასაზეებობენ. სწორია, ძველი თარიღი. მომავალ ახალწელს და მომავალ შობას გილოცავ. ახალწელზე გამახსენდა ვალერი, 9 მაისი, 9 იანვარია დღეს. მე წაკითხული მას სტუდენტობის დროს, რომ დაახლოებით 150-მდე ქართველი იღებდა მონაწილეობას აი ამ ნიკოლოზ მეორის კართა რო ეგ ღვთელმა გაფორმა. 9 იანვრის ხო? ხო, 9 იანვარი. დახვრეტები. ბაჭოს გუშინ ძალიან კაი დოკუმენტალკა იყო რუსების, ესე იგი ოფიციალური დადასტურებული არის სტატისტიკა, 120-მდე კაცი არის მოკლული და 299 დაჭრილი. და ესე იგი მეორე და მესამე დღეს ევროპული გაზეთების დასახელებად ჩამოთვალეს. ესე იგი 1500-დან 4500-მდე აწიეს რა ეს ამბავი და ახლა სხვაჭერ სერიოზული გამოძიება იყო ჩატარებული ამ გაპონზე. ახლა ანუ ბოლშევიკები იძახდნენ რომ ის იყო რა ქვია ოხრანკის აგენტი იყო, მაგრამ ხო დადასტურდა ვისი აგენტიც იყო და ფაქტიურად დისკრედიტაცია უნდოდათ იმისი ნიკოლოზ მეორის აბსოლუტიზმის ეს სხვა თემა, მაგრამ საშინელება არის, იცი, ახლა აი ხალხი მოგადგება გვიშველეო და თოფს რო ესვრი. აი ვინ გადააწყვეტინა რომ ნავისციპარი ადაკვა, მართა მეკვეს, რა ვიცი. ეხლა მეფის რუსეთის რამო გახსენო მაგრამ. არა ხო, ნუ ხო ხდები რატო? მე აქ საქართველოში ერთი დღე მენატრება ისეთი. რა სიმშვიდე. რომ რაღაცა სისულელი არ გავიდა თავის ხრდა. ერთი დღე არ გავიდა ისეთი. ყოველ დღე ახალ-ახალი სისულელები, ახალ-ახალი არასერიოზული განცხადებები, ახალ-ახალი ტყვილები. მე ეხლა როგორ არის, უკვე მოდაშია რომ ყველა მტყვილი უნდა თქვას. ეხლა საპატრიარქოს გაეხვია, მაშინ ტყვილებზე გადავიდა, ხო? ანუ ტყვილი გახდა ამ ცხოვრების მართვის და ასე ვთქვათ საქმიანობის წესი. ეთა. თუ სიცრუეს კარგად შეფუთავ, ეს არის ყველაზე კარგი გამოსავალი და ამით ისე ვთქვათ ინერგება, ასე ვთქვათ ყოველი დღე და ყოველი მომავალი ასე რაღაც გეგმები თუ მიზნები თუ აუცილებელი. ამიტომ როდესაც სიცრუის მანქანა მუშაობს ქვეყანაში როგორც მთავარი იდეოლოგიური
ინსტრუმენტი გეთახმების რა ჩვენს იქ როგორ შეიძლება ტყუილი თქვა მაშინ რა ყველა ტყუილი მე მაგას თავდასხმა იყო რომელი ლაპარაკობს სიმართლეს ყველა ტყუილს ლაპარაკობს ნუ თან მამალ ტყუილს ვედი ეხლა თვალში საცემ ტყუილს ლაპარაკობს აი ეს ქალი როა ინფრასტრუქტურის მიზ არაფერი წყლის დეფიციტი იქ არისო გავიდა მეორე დღე ჯგუფი და აღმოაჩინა რომ საერთოდ წყალი არა დღეს თვითონ აღიარა პრემიერ მინისტრი რომელი იტყუილება აი ეხლა ამიტომ ამბობ ვერ გავიდა ისეთი დღე არ დადგა ქვეყანაში როდესაც ერთი სისულელი ერთი ტყუილი არ ითქვას. ყოველ დღე უსმენთ ამ სიცრუის ასე ვთქვა ნაკადებს. ტირაჟირებას. დღეს ახლა უსმენდი ეკითხებიან მინისტრებს, აი მოსალოდნელია თუ არა თავრობის თავმჯდომარე, თურმე დაწერილი აქვს განცხადება, თანამდებობას მოძებნილია გახარიას, ჰოლდინგის თავმჯდომარე დინიშნევა ქართულში. ხო? ეს ყველა ყველაფერიც მარა მათ რო კითხა, იმისთვის ტყუილს გეტყვიან. შედალოცილო რა არის ეს რა მეთოდია, ვინ გასწავლათ რომ ტყუილში უნდა იცხოვრო, მაგრამ ამამ თავრის იდეოლოგია ეს რა მიგეთ. და აქედან გამომდინარე, ყველა აიღეს, აიტაცა ეს, რომ მაინც ამაი ტყვილი უნდა თქვას. ეხლა დავიწყოთ იქიდან, რითაც თქვენ პირველი თემა გახსენით. კი ბატონო. პოლიციის საკითხი, ხო? ამას რამდენიმე მიზეზი აქვს, ბატონო დავით. კანონი აქ არაფერ შუაში არ არის. კანონი არის თანამედროვე რომ იტყვიან სტანდარტებზე დაწერილი. გათვალისწინებულია როგორც ადამიანის უფლებების დაცვა, ასევე პოლიციელთა საქმიანობა. უტარებენ სემინარებს, ლექციებს. მაგრამ აბა მეორე თქვა, ეს კანონი და რეალობა არის თუ არა შესაბამისობა შეერთმანეთს. ო, ეგეც არის, ხო. თავარი აქ ის კი არ არის, რომ ადამიანს ფორმა ჩააცვა. თავარი აღზარდო იმ კანონის სულისკვეთებს. ო, კანონის სულისკვეთებს. ეხლა საკანონის სულისკვეთებს რო აღზარდო, მას ჯერ უნდა კონდეს, ასე ვთქვათ, სპეცგანათლება მიღებული და მერე უნდა გადიოდეს კვალიფიკაციებს ყოველწლიურად. ტესტირებები ჩაუტარონ და მაგით მიხვდა. ამის როგორც ამის რო შექმნილია როგორც სასწავლო ცენტრი, ასე აკადემია, მაგრამ არ ეთყობა პოლიციელთა კონტინგენტს, რომ ისინი გადიან სპეციალურ სწავლებას. რატომ? იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის ფორმალობა. ხო, ეთყობა. ხოლო იმის ხელფას, ხო, ხელფას იღებენ. ანუ ფორმალურად ინსტიტუცია არსებობს, მაგრამ კადრებს ეთყობა, რომ არანაირი გადამზადება და მომზადება კადრების არ ხდება. არ ხდება და იმიტომ რომ წინაურდება ისეთი ადამიანები, ვისაც ახლობლები ყავს თავრობაში. და ასე იღებენ სამსახურში ისეთ ადამიანებს, ვისაც სპეცგანათლება მიღებული არ აქვს. ამიტომ საკადრო პოლიტიკა არის მთავარი ამ შემთხვევაში. და არა ის, რა ჩინი აქვს სამხრეებზე და როგორი ფორმაცია. და ჩვენ ვხედავთ გაუნათლებელ პოლიციელთა კორპუსებს. ვალერი მაპატიერა ეს დიდი ბუდი შეეწავს. აი ეს ლუკა რომ თავი რომ მოიკლა ლუკა. იქ ითქვა იცი რომ ეს ქალი როა ვიღაცა თუ არა ვცდები ისა ეთნიკური უმცირესობიდანა. გაშება დომები და მინის უთქვია დავტოვოთო. აი ძი რატო? მე მანდღა არ ვარ ჩახედული მაგრამ გამძიებელი რომ კვლელობის ინიცირება არ ვიცი ახლა ეგ ცოტა არარეალური მიგონია საერთოდ არა ერთავს რა კვლელობაზე გამძებელი ის გამძებელი კითხვა თუ არ მიცა თუნდა ზეწმეტანის ერთავს რა ვალერი იქ ვიღაცა პოლიციელი ყოფილა და იმას შეურაცხყოფა ნუ შეუგინებია ამ ბიჭისთვის ეგ უფრო დასაშვებად იმაში 15 წლის ბიჭრო შეაგინებ არ არის რა ეს იცი არა აი ამაშია საქმე რო ესე იგი ჯერ ერთი არსებობს კონვენცია ბავშთა დაცვის კონვენცია. ხელი მოწერილი აქვს. არასრულწლოვანთა კონვენცია არსებობს, კოდექსი ცალკე არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების. ანუ აი ამ კანონდებლოს არიცნობს პოლიციის არც ერთი მუშაკი. არიცნობენ თურმე, არიცნობენ და როგორ შეიძლება. არ მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, ამ კანონდებლობის სულისკვეთებით აღზრდა. წარმოიდგინეთ, ახლა მიაწოდო მარტო ინფორმაცია, რომ ასეთი კოდექსი არსებობს, ეს არც არ ნიშნავს. კოდექსს თუ არ გადაშალე, არ წაიკითხე, არ გაიაზრე, არ ვიღაცამ არ გამოქცადა ამაში აკვაყოფილეს თუ არა შენი ცოდნა ამ ნორმატივებს გამოდის რომ კოდექსი თავისთვის არის და პოლიცია თავისთვის არის ხო მე იგებულობენ სასამართლოში პოლიციელი თურმე კოდექსები არსებობს და გაოცებულები კანონში ესეთები ავარტერი ერთხელ ერთმა ინსპექტორმა თუ რა ქვია ამას პატრულმა გამაჩერა და მითხრაო თქვენო და არ ქონდა ჩართული ისინი რა ქვია ამა სიმსიმები ხო სიმსიმები ხო და თქო დაარღვიოთ და მეთხარი მე არა მაგრამ შენ კიდე არღვიე მეთქი და რა დაარღვიო და ციციები არ გაქვს ჩართული არასრულებს სამსახურის მოვალებას მეთქი ესო ჩემი უფლება კანონში მიწერიო მოდი მაშინ მეთხარი გაუხსენ ტელეფონი აგერ კანონი და წამაკითხე სად გიწერია მეთქი კი არ გადავარ
მაგრამ იმდენად დარწმუნებით მეუბნებოდ რომ კანონში მიწერიაო რომ მე ხო ვიცოდი რომ ეგეთ რამე კანონში არ ეწერა. ეგეთ ზეპირად. ამიტომ წააწყდები ასეთ მაგალითებს რომ სრულ უცოდინარობას ავლენს, აბსოლუტურ უცოდინარობას. ეს უკვე უცოდინარობაზე არა ამ ტიპმა ვიღაცამ რომ მოკლა ის ტიპი. არა მაგასაც ახს მივიდეთ მანამდე ხო? უფროსების. რატო ხდება ესა? ჩვენ გახსოვთ რა პრევენცია იყო. ძალიან დიდი პრევენციული მნიშვნელობა ჰქონდა. ხოთაშორის იმ გერგულიანის პროპაგანდას ხო? იმიტომ რომ ამით პოლიციელებს არათუ გაფრთხილება მიეცათ, არამედ პოლიციელებს პირდაპირ ასე ვთქვათ, ხალხმა უთხრა, ხო? რომ დაიჯები როგორც კი არაკანონიერ გზას მიმართ. აი, არაკანონიერ ბრძანებას როგორც კი შეასრულებს. ანუ ეხლა დაუშვათ და გერგულიანო მიეყვანათ პოლიციის გაყოფილებას, არაფერც არ იყო, თუნდაც იქ ძიმე შედეგი დამდგარიყო, სულ სხვა კვალიფიკაცია ქონდა, სულ სხვანაირი შეფასება იქნებოდა. აი, ძველბიჭურაც აიყვანეს. ხო, აი, გარ კანონ გარეშე. მოქმედება უკვე ეს არის სისტემის ასე ვთქვათ, გამოვლინება, ნაკლოვანების გამოვლინება. რომ ისიც კი არენდობა იმ სისტემას, რაშიც მუშაობს, გამიგე? აი, ეგა ისიც დამნაშავებია. ანუ ისიც კი ფიქრობს, რომ სისტემის გარეთ შეიძლება რაღაცის დამკვიდრება. მაგრამ ამას იმხელა პროპაგანდა მოყვა და ისეთ იდეოლოგიურ ან პოლიტიკურ ის მიეცა, ხო? ანუ დაწერტა, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მიზეზი სააკაშვილის ხელისუფლების გადაყენების თუ გაშვების, ხო? იყო გერგულიანის საქმე, იმდენად დიდი სისტემური დანაშაული დაწერტა. კლასიკური სისტემა. ეხლა შევხედოთ იგივე ანალოგი, მოიშვა თუ არა? ხო, ახლა მოიშვა თუ არა? დაუძლობის სინდრომმა ქართული ოცნების პერიოდში. მე ვეკითხე პოლიციელებს, ისინი მაინც უკმაყოფილონი არიან. მათ არ აქვს აღჭურვილობა სათანადო, არ უცვლიან დროზე ფორმას, არ აწვდიან საჭირო ინვენტარს, აქვს დაბალი ხელფასები და პოლიციელთა კორპუსი არის უკმაყოფილო არსებული ხელისუფლების რომ პოლიციას არ აქვს სათანადო ყურადღებას. ასევე უფლებების ნაწილი აქვს შეზღუდული, ვიზაშულს გააჩენს, მამიდაშვილი დაურეკავს, გაუშვიეთყვის, უშვებენ და არის განცდა ასეთი რომ დანაშაულობას და ბრძოლას არ აქვს სახელმწიფო მიდგომა. აუშვათ, დაიჭირეს ამასთანაც ვიღაც ხო? აი, გახსოვთ ის ლაშანაცულის კადრები აჩვენეს, გაგლეჯილ кайფში ვდი. აცი და უშვებენ სახა. მე რო გავაჩერებს ხო დამჭერდეს. ანუ მიდგომა გაჩნდა თვითონ პოლიციელებში, რომ პოლიტიკური დირექტივები წამოვიდა ისეთი, რომ პოლიციელს ეუბნებიან ამას აპატე, ამას არაპატე. გაჩნდა ასევე ეგრეთ წოდებული საბუთი. ხო, ნაროშილოვა. ნაროშილოვა. ნაროშილოვა, ბოდიში. სულაც ესე ხო. ესე იგი, ვიღაცას უდევს საბუთი ჯიმი, რაც არ უნდა დაარღვიოს, არ იჭება. ამიტომ, როდესაც მოიშალა წესრიგი, რომ კანონის უზენაესობა პრაქტიკულად ფუნქცია დაკარგული აღმოჩნდა, ამნო პოლიციელთან ნაწილმა იფიქრა როგორც იმას თუ ეპატიება და იმას თუ ეპატიება. მე რატო არ უნდა მეპატიოს იგივე მე, ხო? ამიტომ მოდი კანონს იქით გავალ და ჩემს ინტერესს ისე განვახორციელებ, რომ ვერც მაღალჩინოსანი გაიგებს და ვერც დაბალჩინოსანი. ამიტომ ხდება, თორე ეს სიმძიმის მიხედვით ეს დანაშაული უფრო აი როგორ გითხრათ, ექვემდებარება საჯაროებას და საზოგადოებრივ რეაქციას, ვიდრე ის გვირგვლი. რატო? ამათმა ზორმა მაღალჩინოსანმა, უფრო მაღალჩინოსანმა ვიდრე ისინი იყვნენ. მაღალჩინოსნები. წაიყვანეს სასაფლაოზე. ხო, ეს რა წესია? კი არ გაექცათ გვირგვლიანები და სადმე კი არ გადაჭა. არამედ მოკლეს და მერე გვამი მიიტანეს. ნუ ხერხე მალე გადაწყვეტს ისის მაგრამ ანუ აქ სადისტური, აბსოლუტურად სისასტიკის და სადისტური ქცევების გამოვლინება და საქმერითი იღვზრება სხეულის განზრახვის დაზიანებით. რასაც შედეგად ძიმე რომელსაც ძიმე შედეგი მოყვა. ანუ კლავ სიცრუე, კლავ შეფუთვა სტანდარტია. ამიტომ როცა ხედავს ამას რომ აი ერთი მხრივ უცოდინარობა, მეორე მხრივ პოლიტიკური დირექტივები, მესამე მხრივ ნეპოტიზმი, რომელიც საფუძველზე წინაურდება უცოდინარი ადამიანებმა, მეოთხე მხრივ კანონის უზენაესობის არარსებობა, ამ 4-5 ფაქტორის ფონზე ნუ გვიკვირს რომ პოლიცია შევიდა დანაშაულებრივ ასე ვთქვათ საქმიანობაში. რა იყო ის რუსთავის საქმე? პოლიციამ მიიყვანა. ქურდებს მიიყვანა. ქურდებს მიიყვანა მოსაკლავად. ამაზე დიდი მძიმე ასე ვთქვათ სისტემური დანაშაული რა შეიძლება იყოს? მეტი რაღა უნდა იყოს? ანუ ჩამოუთვალოთ და ყველა ერთად ჯამში და წარმოადგენს თუ არა უკვე სისტემის სისტემური დანაშაულია. აი ეს რო იყოს ერთადერთი შემთხვევა, ერთეული შემთხვევა ვიფიქრებდით რომ შესაძლოა რომ არსებობდეს ნეგატიური ასე ვთქვათ, თუნდაც პერსონები, რომლებიც აი გლები არიან და ქურქში არიან გახვეულები, მაგრამ როდესაც ამას აქვს ხასიათი მუდმივი, ანუ პერმანენტული,
და როდესაც ამას ბოროტად გამოყენების ხარჯზე, თანამდებობის ბოროტ ხარჯზე იყენებ, ესე გამოვლენება გამოყენებით, ასეთ შემთხვევაში შეფასება უნდა გაკეთდეს, რომ ეს არის სისტემური დანაშაული, ეს არის სისტემის ბრალა სისტემა მოითხოვს მთლიანად რეფორმირებას და გადახალისებას. აქედან გამომდინარე, ვიდრე ჩუმად არის ხელისუფლება, გამართლებას ხო ხედავთ რა? რაღაცა გამოსავალი, გამამართლებელი არ გქონდა. რა გამამართლებელი, კაცი მოკალი შედალოცილო. რასედებ თქვი, რომ კი ბატონო, ჩემი სისტემის ნაწილია, დაისაჯოს კაცრად და შევეცდები, რომ აღხვეთო და ხო აი თქვან. ამის თქვას რა? ამხილონ, უნდა და დასა. კიდე იმას ეძებენ, საბა რა ვაუისო, ასეო და ისეო და ნუ არ გამოვა ესე, ხო? ჩვენ ხედავთ, რომ საზოგადოება არის დაუცველი თვით პოლიციელების. რა თქმა უნდა, ეს ყველა პოლიციას არ ეხება და რაღაცა ერთეულ გამონაკლისებზე საუბარი, მაგრამ სისტემა როცა ავლენს ამ გარდამოკიდებულებას, თუნდაც დამნაშავეობასთან და საზოგადოებრივი წესრიგის დაცვასთან დაკავშირებით, დამნაშავეობასთან ბრძოლასა და საზოგადოებრივი წესრიგის დაცვასთან დაკავშირებით, ეს უკვე ჩანს, რომ სახელმწიფო პოლიტიკა ასეთი. და სათავეიდან არის ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, ინიციირებული. როგორ ჩანს, ხო? რახან სათავეიდან არ მომდინარეობს რეფორმა, მაინ ლენინის ნობელის სიტყვები. აი ქვემოდან უნდა წამოვიდეს რეფორმა. სხვადასხვა რა საინტერესოა, იცი ვალერი, ხა დღეს ზურაბ ჯაფარიძეს დამქონდა საუბარი და ხვალჩის ვიწევს ვაჟო ზანგამი ხარდა რომ დამთავხდა და აი ძალიან კარგი საუბარი ქონდა ჯაფარიძეს აქ 1-2 3 კვირის წინ ნინოსთან და არიცი, რაღაცა აი შეთანხმება უნდა მოხდეს ყველა პოლიტიკურ ძალებს შორის. აი არჩევნების შემდგომ რის რეფორმას ვიწყებთ პირველად რიგში. მარშაჟულები, მთელი სისტემა არის გადასახალისებელი. ბატონო დავით, შეთანხმება ეთერში რამდენი ხანია? მე ვიძახი პირადად რომ მანიფესტი უნდა შედგეს. მაგას ამბობს ზურაბიც, იცი რომ აი თანხმობის მანიფესტი უნდა შეგდებიანო, მაგრამ რო ამას პოლიტიკურ ენაზე ასე ქვია, თანხმობის მანიფესტი. ხო, ხო. როდესაც ჯდება ყველა პოლიტიკური ძალა და ირჩევს და თანხდება იმაზე, რა არის ქვეყანაში გასაკეთებელი. აი მარცხაჟულება ძირეულად არის რეფორმა ირევა. მე არა მარტო პოლიციას ვამბობ. სასამართლო ყველა სისტემა მარცხაჟულება ხდება. სასამართლო სასამართლო აი თლათ აიწყვეტა რა. ესე იგი 2012-დან, უბრალოდ 13-დან 2016 წლის ჩათვლით სასამართლოებ გამოცოცხლდნენ, ხო? და იგზნეს თავისუფლება. 2016 წლის ბოლოდან არჩევნების შემდეგ დღემდე ვეღარ იცნობ ამ სასამართლოს. ესენი გახდნენ კვლავ ჯალათები. ესე იგი, შავზე გეტყვის თეთრია წადი და გამისაჩივრიო. ამას წინათ ერთი, აი სამოქალაქო არ არის, ახლა სისხლზე არის ყოველთვის ასეთ დაწოლებ. სამოქალაქო საქმეზე კაცმა ჩადო მილიონები ერთ საქმეში. ჩივის და უარი უთხრა სასამართლო ყადაღის ადამიანს. შედალაზვილოს, უცხოური ინვესტიცია არ შემოდის ქვეყანაში. დაუცველია და ამ მდგომარეობაში შეხო სახელმწიფო წარმომადგენელი ხარ მოსამართლე. რატომ არ ანახებს სხვა ბიზნესმენებს რომ იცავ უცხოური ინვესტიციები? რა გორეუბნები უარს რომ არ დავაყადაღებ მოწე. ყველას უყადაღებენ აბსოლუტ. აი რუსთავ ერისაკო ყველას უცხო და აყადაღებს ყველა. აქ ამდენი მილიონები ჩადო უცხოელმა, აი ეგე? და ვერიცავს. დავაში თავს ვერიცავს, არ უყადაღებენ მოწინააღმდეგის ქონებას. რა დავარქვათ ახლა ამას მეთქო? მოსყიდვა. ხო, ან კორუფცია ეს გაქანებული ეს. აბა რა არის? ვალერი დიდი ბოდიში რა ხა შეც ვალერი ქვია ეს ვიღაცა ვალერიანი როა მოსამართლე. ფილიშვილი ხო? აუ, ვაკეში აქ სამი ბინა. ახალ აშენებულ ყო. აგა ამასილად შინაურ წრეში ვლაპარაკობ და უნდა გითხრათ რა. ხო. თუ ეს ფილიშვილი ეთნიკურად ოსია, მაშინ ფილიშვილია, მე ვიცი გასო ქართველები, კლასელი მყავდა ფილიშვილი. ქართველების კლასობრივი თუ ეთნიკური მოწინააღმდეგე ყოფილა, ხო? და ამ ეს პროლ დამოკიდებულება სხვათაშორის. და ამას გამოძიება ჭირდება. სამი ბინა როგორი იქნება? მაგრამ თუ დავალებას ასრულებს, დავალება, მაშინ ამას კიცებულება ჭირდება, რომ ის დავალებას ასრულებს და არა ეროვნულში შუხს აღვივებს. ეს ვერ ვაღვივებ, კაცო. არა, მე არ ვაღვივებს. როდესაც შენ ეთნიკურად სხვა ხარ, ხო? და თანაც ისეთ კონფლიქტურ რეგიონის უკავშირდება შენი წარმოშობა, რომელიც ეჭვებს ბადებს. და ამ დროს ყველა ქართველს აპატიმრებ, უყურეთ რა ხდება, კითხვა იბადება. მე არ ვამტკიცებულებ ხარისხში ამას. მაგრამ კითხვა იბადება, მოდი გავარკვიოთ ერთი, ეს მართლა ხო არ არის ასე, რომ ანგარიშტორებას აქვს ადგილი, ხო? ეთნიკურ ქართველებს.
აბ როგორ შეიძლება ამ ადამიანმა უაპელაციოდ ყველაფერზე სანქცია გამოთქვა? ბრძანებლის დაბრუნება არტკეცებულობა ჭირდება. რისთვისაა ეს სასამართლო? სასამართლო ფიქცია გახდა. თუ სასამართლო არ არის მართლმსაჯულება, თუ სასამართლო არ აინტერესებს პროცესი, როგორ ტკეცებულებათა შეფასების, შეჯერების და შეჯიბრობითობის არეალი, მაშინ რა საჭიროა ეს კოდექსი, კაცო? რამდენი ფილიშვილი მოიძებნეო ყველა სოფელში? რომელსაც არა არც განცდა სინდისის და არც ნამუს და არც სოდრაც ხებს. აქედან გამომდინარე, რომ ჩანს, აი სურათია ეკრანივით რა გამოფენილი, რომ სასამართლო ჩვენ ფორმალურად გვაქვს. ფორმალურია. მართლმსაჯულება არ არის ჩვენ ქვეყანაში. პროკურატურა სუბიექტურია, პოლიტიკური ინსტრუმენტი. ანუ ცუდად არის ძალიან საქმე. კი. ო, რკინის ქალამანი რო ჩაიხო, გახსოვთ ილია ჭავჭავაძის თოთორანგი. იქ რკინის ქალამნით მაინც მიაგნებდი. გუბერნატორამდე მივიდა და ქათმები დაუბრუნდა. აგ ორი ქალამანი რო ჩაიცვა და კასკას რო დაიხურო რკინის, ვერა, სიმართლეს ვერ მიახსნა. აი მაშინ ესე მართა ეს არის, აი შენ სწორი და კარგი თქვი, მანიფესტის გავსი რამე არის დასადები, რომ აი სუ აი შტო მართლმსაჯულები შტო სუ ყველა არის მოსასუფთავებელი. მართა სერიოზული რეფორმებია ჩასატარებელი, რომ ყველა მიმართულები სხვათა შორის არა მარტო მართლმსაჯულებაში, მე რო უყურე პოლიტიკაში ნახეთ რა იქნება, რა უსინდისო და უმსგავსო საქციელებშია პოლიტიკოსები გახვეული. რაღაცა საცერი და ფილტრი და ეთიკა ამათ არაწუხებს. უნდა იქნეს შემოღებული. აი ცენზურა არ არის ეს, მაგრამ თუ ჟურნალისტვის არის ეთიკის კოდექსი. თუ ადვოკატისთვის არის ეთიკის კოდექსი. პოლიტიკოსისთვის რატო არ არის არაფერი? შეიძლება ჯერდი ტყუილს რო ამბო ყოველ დღე პოლიტიკოსი. არავინ არ უნდა გაგებინოს ამაზე პასუხი? საჩერს ჟენევიდან ამერიკას დღესა და ლერი არის ერთ ჩემი ნაცნობი კაი ადამიანია და უნდა ჩაგირიცხო და ვერ ვკითხულობ კარგადაო და რა არის აღშფოთებულია ეს კაცი რაზე იცი რო კი მარა იმათ რატო არა ახტევინებენ თანხასაო და თქვენ რატო გთხოვენო თავი იმიტომ რომ აქ არის იცი ყველაფერი ესე იგი თავი და თავი არის პოლიტიკურ დევნაში იმედი მაესა მაესტრო და ესე იგი უყურეთ რა ხდება არის ის მე თუ მომწოხარ მე თუ მომწეხარ ხელისფალი გეუბნება და არღვიე რაც გინა ქენი არა არ მოვიკითხო კანონი შენზე არ მუშაობს მაგრამ მე თუ არ მომწოხარ გამოვიგონებ და მაინც დაგჟე არა ნუ აქაც სახელმწიფო დონეზეა უსამართლობა გაბატონებული. უსამართლობა და კანონის უზენაესობა, ეს არის უზენაესობის პრინციპის იგნორირება, ეს არის მოშლა წესრიგი. ვალერი შეიძლება რამდენჯერ თქვით, კონსტიტუციური წესრიგი ხომ მოშლილია, დიდი ხანია კონსტიტუცია ქაღალდზეა. არ მუშაობს კონსტიტუცია და ვისაც უნდა გავყვები ყველანაირ პოლემიკაში და დაუმტკიცებლო საქართველოს კონსტიტუცია არ მუშაობს. არ მუშაობს რეალურად. თუნდაც ადამიანის უფლებების ნაწილში. არც ერთი მუხლი არ მუშაობს. აი მე შეიძლება არ უნდა ვამბობდე, მაგრამ ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე თუ მე მილიციაში მუშაობდა ადრე. და არ ეთქო მაგრამ პროკურორია ეს ქალი, ათაჟე ვთქვი მე. მართლა მე არ ვიცოდი. ათაჟე გავაკეთე განცხადება რომ პროკურორია მე. თავმჯდომარე როგორ აირჩიეს საერთოდ? და ქვი ადამიანის უფლების თავმჯდომარე ხო სირცხვილია ეს? ელენე თევდორაძე გახსოვ? როგორ არ მახსოვს? ხე და ღამეს იქებში იშტა. იქებში იშტა და ბატონო. აბა აქციები მოუწყეს, ინახულე ჩვენი ბავშვიო ციხეშიო. არა, ნუ როგორ ეს თანამდებობა გადააქციეს, როგორ გითხრა, დასადამსჯელო კომიტეტა და არა ადამიანის უფლებათა დაცვა. აი ეს, მაშინ გააუქმეთ ეს კომიტეტი, არა საჭირო. სამარცხვინოა რომ ერქვას ადამიანის უფლებათა დაცვა. ი ლუკას ირაძეზე პაუზა რო დაიჭერა. რომელზე არა, იმაზე გახსოვ რა სამარცხვინო პოზიცია ქონა ზუგდიდში კერძაიას. აი ეს ქალი ეძებდა არგუმენტებს როგორ გაემართლებია მკვლელობას. არ მოგიდგენიათ ახლა თქვენ ეს სამდე მოხდა? აი ეტყობა სელექციას აწყობენ და ესეთ ვირტუალურ გამოყენებას მაჩალიკაშვილი ნახე. აბა ეტყობა კომისია და ადამიანის უფლებათა კომიტეტი ამას არავითარი კომისია არ ჭირდება, ამას სწორად არის მოკლული. მილიციონერია რა. არ ვიცი რა ცუდი ქონება. აი შეუძლებელია ვისაუბროთ ჩვენ ახლა რომ შევადაროთ იგივე ხო ბევრი ნაკლევანებები ქონდა სააკაშვილის ესე ვთქვა პოლიტიკური ის ანგელოზივით გამოიყურება ამათთან. არა, ის უკვე მოუთმენელი. იმიტომ რომ იქ ასე თუ ისე რეაგირება კეთდებოდა, ხო? ვალერი, რეკლამაზე. რაზე დაებოდნენ გიგალის კლუბს?
ესე იგი, ესო მცირე სასჯელი იყო, თუმცა რომ მოვიდნენ ესენი და გიგლიანი რო დაიწყეს. ვერცეც ვერ მოუმატეს სასჯელი. ბაჭე, ვერ მოუმატა. ხო, ანუ ყველაფერი ტყუილი პიარი იყო, ამას გაგონებით ხო? ვალერი გეუნები, ახლა ქალაქში დავდივარ რა, 100-მდე, 150-მდე კილომეტრს გავდივარ. ყველგან უკვე წერი, აი, ისტორიაში შევიდა ხალხო ის ეს ბიჭი, ეს სირაძე, აი ფრაზის გამო, ამ ცხოვრების დედაცაო რა. და აი ყველგან არის წარწერები და მართა ესეა, იცი? და მეც უკვე ვიგინები ესე რა. და მე მგონი ყველა ესე იგინება. ზე თავარ სლოგანად იქცა. პოლიტიკური სლოგანი ამ საწყალმა ბიჭმა რამ დააწერინა კაცო და აი ყველა მაიტაცებს, იმიტომ რომ ყველას გულში ეს არის უსამართლობა, აგაშფოთებს ვალერი. მართა უსამართლობა. ცხოვრება აღარ აღებს ქვეყანაში, იმიტომ რომ არანაირი გარანტია არ გაქვს, რომ ხვალ ვიღაცა არ ჩაგავლეს ხელს და ან არ დაგიჭეს, ან არ მოკლავს, ან არ დაგჭრის. გამიგეთ? აი მაგალითად ხო რაც ხდება ხო და განახლდა პოლიტიკური დევნები პოლიტიკოსების მიმართ. ვალერი, მაგაზე მოდი რეკლამის შემდგომ გავაგზავნოთ. განამარტო მაგაზე. აი ეს ის არა ქვია, ანაკლიაზე მე ძალიან ღელა ვიცი. ქავრაზე დღეს ამ კალკულიაზე მე მგონი მაგის პირადი ინიციატივა იყო ამის თქმა. ვერც ერთი რუსეთი და ვერც ამერიკა და ვერც ვერანი ვერ დააგვიშრის ჩვენს ტერიტორიაზე პორტის იმას არ უნდა. არა, მაგრამ მან სინამდვილე მოდი ახლა დაუფასოთ. რეკლამის შემდგომ. რეკლამის შემდგომ ვისაუბროთ ამას. დაგველოდეთ, ახლავე დაგებრუნდებით.